საფრთანის აკადემიაში წარმატებით დასრულდა პრაქტიკალ ტესტერის პირველი ნაკადის კურსი. სტუდენტებმა წერეს გამოცდის იმიტაცია, რამაც ხელი შეუწყო მათ მომზადებას რეალური გამოცდისთვის. კურსის განმავლობაში სტუდენტები ასრულებდნენ დავალებებს, მათ მიიღეს ქულები და გამოვლინდა მაღალი მოსწრების მქონე სტუდენტი, რომელსაც საფრთანის აკადემია დაუფინანსებს ISTQB Add-on Practical ტესტერის სასერტიფიკატო გამოცდას. გამარჯობა, მე ვარ ლიკა. გავიარე პრაქტიკალ ტესტერის კურსი. მივიღე ძალიან ბევრი თეორიული გამოცდილება და ასევე პრაქტიკაში ავსახეთ მთლიანი მიღებული თეორია. ბოლოს გავიარეთ გამოცდის სიმულაცია, რომელიც მიახლოებული იყო რეალურ გამოცდასთან და სოფტვანის აკადემიისგან მივიღე რეალური გამოცდის დაფინანსება. მე ვარ მარიამ კრიმშიძე, პროგრამული უზრუნველყოფის მანუალ ტესტერი. გავიარე სოფტვანის აკადემიაში პრაქტიკოსი ტესტერის კურსი. პრაქტიკული დავალებები უმეტესად გვქონდა AI-ზე დაფუძნებული პლატფორმიდან, რომელიც არის ასე ვთქვათ, სიმულაცია, მიმსგავსება იმ საგამოცდო საკითხების და თემების, რომლებიც შემდგომ გამოცდაზე იქნება. ვფიქრობ, ძალიან კარგი შესაძლებლობა არის პრაქტიკოსი ტესტერისთვის, რომ გაიაროს ეს კურსი. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ კურსის დასასრულს გვქონდა გამოცდის სიმულაცია, სადაც წარმატებით გავართვით თავი დავალებებს. პრაქტიკალ ტესტერის კურსის მეორე ნაკადზე მიღება უკვე დაიწყო, ამიტომ დარეგისტრირდით 13 მაისამდე და გელოდებით სოფტვანის აკადემიაში.